დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობის მაკო. როგორ ერთობიან ნახე. დიახ, მივესალმები სრულიად საქართველოს მე ხო ვიმყოფები სახელოსნო სოკო. ნუცი ჩაჯექი შენც და დახატე მამა და. დიახ, ამ სახელოს დაფუძნებელი მარიამ ბოლქვაძე და ნინო ავსაჯანიშვილი. დილამშვიდობის მარია, ესე იგი და ჩვენი ბავშვები რაც თავარია ანასტასია, ათუკა და ლაშა. ბავშვებო, დილამშვიდობის ანასტასია. დილამშვიდობა. მოკლედ, მე აქ მაგ ძალიან განწყობა, ძალიან გამარჯვეს ბავშვებმა. დიახ, მე რა? დამკითხე. შენ რა გაქვია? მე რა მქე და ნინო. ეს არის გაბრაზებული. დილიდან მომიყვანეს და არ მინდა რომ დამხატო. მართლა. ეს თქვენი ხატვა. რა ქვია მაგ ბიჭს? მოკლედ, ბავშვები სანამ ერთობიან, რა ქვია და ლაშა ქვია კახა. ლაშა უთხარი, რომ შეუძლია არ დახატოს. ჯერ არ ანახო. ჯერ სიურპრიზია, ეს არ ანახო, ჯერ მე რო გეტყვი მე. მოკლედ, ესე იგი, გოგოებო. რა ხდება ამიხსენით? ეს არის სახელოსნო ვიცი და ბავშვები რო ხატავენ ამ ნახატებს, მე როგორც ვიცი, გადაგცოცხლდება და როგორ ხდება. დამალა. საერთოდ ეს იდეა საერთოდ. მოკლედ ეს იდეა სამწუხაროდ ჩვენი არ არის. კანადაში არსებობდა მსგავსი სახელოსნო. უბრალოდ დედას უნდა რომ შვილისთვის რაღაცა განსხვავებული საჩუქარი გაეკეთებინა სიურპრიზი და უცბად მოვიდა თავში აზრად რომ რაც დახატა, მოკლედ ეს სათამაშო გაეცოცხლებინა და ნამდვილ არსებად ექცია, მოკლედ. შესაბამისად ეს რო გააკეთა, ნუ შემდეგ რამდენიმე სათამაშო კიდევ დაუმზადა და დღეს ეს სახელოსნო რომელიც არსებობს კანადაში, ძალიან წარმატებულია და დაახლოებით მოკლედ 2 თვით და 3 თვით რიგში უნდა ჩაეწერო წინასწარ რომ მიაღწიო ამ სახელოსნომდე და დაგიმზადონ სათამაშო. რაუდი არსებობს მსგავსი სახელოსნოების, მაგრამ საქართველოს საკომორო არის პირველი. მე მგონი ძალიან მაგარი იდეაა, იმიტომ რომ ბავშვის ფანტაზია არის, არ ვიცი, ნუ ნებისმიერი რამე რო დახატოს, შეგიძლიათ რომ თქვენ ხო გაუცოცხლოთ როგორცაც მაგალითად აი კახა ეს სათამაშო ხო? ეს ჩვენს კონკიას პატივი ეცინდა. ნაპატიეთ ეს კონკიას ხოთაშე ჩვენო პატარა ანასტასია დახატა. აი უყურეთ, აი ჩვენ ოპერატორს ხო რომ ეს ანასტასია ნახატი, ეს დახატული და ეს რა საინტერესოა. ხედავთ? ასე რომ ბავშვები ვისაც ყავს მშობლება აუცილებლად მოიყვანეთ, ხო? მაკოს მოწოს ძალიან ეს იდეა ჩვენს სამყოს და მე ძალიან მომწონს და მე სიამოვნებით დავხატავ. და იცით რა მაინტერესებს? მარიამ, აი თუ გქონიათ იდეა რომ აი კარიკატურა ვინმეს რომ დაიხატოს და გადაეყვანოთ მე აი მარიამ ვისაუბრეთ ჩვენ და მაინტერესებს თუ არის შესაძლებელი ამის გაკეთება. რა საკვირველია შესაძლებელია მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ ბავშვების ხაზი უკვე დაფუძნდა სოკომოროს სახელოსნოში. მე ვიფიქრეთ რომ რატომაც არა, იმიტომ რომ უფროსებისგან იმდენად დიდი და პოზიტიური გამოხმაურება მოყვა რომ რატომაც არა. ხო შეიძლება რომ უფროსებმაც შეინახონ თავიანთი. ჩემია და არიან. კი, ეს უნდა მოგიყვეთ. რა არის? მოდი მითხარი ლაშა ეს ყველაფერი. ეს დედიკო და მომიკო. ეს არის შენ დედიკო და მამიკო? ხო. რატო ეს შენ მოგივიდა იდეა რომ დაგეხატა? ნახე დედიკო და მამიკო სახში წყავს და თოჯინათაც ხედავ შემოგვიანია. მომიყევი რა? რა მომიყევი? მომიყევი. აი ესეთი დედიკო და მამიკო იმიტომ და ხვდე რომ სხვა გზა არ მქონდა. სხვა გზა არ მქონდა? სხვა გზა არ მქონდა. სხვანაირები იმიტომ და ხვდე რომ მინდოდა ესე. სხვანაირები დახატა რომ გინდოდა ესე? კი. ნინო კითხე მიკროფონი როგორ მოწონს? და მიკროფონი მოწონს ძალიან, იმიტომ რომ მართლებს და მოგცე? მე როგორ ვილაპარაკო? მე გათხოვებ. კარგი. ხო, ხო ჩემზე გაბრაზებული დილოს რომ მოგიყვანე დაგახატინე. იცი რა, იქნა რომ მოვიდა ესე განმიცხადა საერთოდ არ მიყვარს თქვენი ხატვა ეს. სამაგიეროდ ეხა ბევრი გოგო უყურებს თავის თანატოლი. მარტო შენ სამივეს. სამივეს გეჩხუბეთ. არა, მარტო სამივეს. არ ვიცი და ეხა მითხარი ეს პრინცესა რომ იზის აქ ულამაზესი არის. ეს პრინცესა ვინმემ დახატა. ხატავს ოღონდ მართლა კი, ერთი წუთი ეს დახატა. ჩვენმა ანასტასიამ დედამისი დახატა, აგზის მისი დედიკო ესეთი ვაიმე, დედას ვიცნობ და ძალიან გავს. დედას ვიცნობ, მაკო, ესა ძალიან გავსო, მაკო ეხა. მორგიხა დედას შემდგარ. გიყურებ მთელი ოჯახი. დედას ბავშვს ვატყუებთ რომ გავსწორე, დედამ გაციებით ლამაზია, მინდა გითხრა მაკო ეხა. ჩემი ახლო მეგობარია და მადლობა კომპლიმენტისთვის მის მაგ. შენ ვიხარ? კურიერი. მე კურიერი. ეს არის ჩვენი ათუკა. წარმოგარით. საყვარლესი ბავშვი. გაბრაზებული იყო დილოს. მე ხა კარგ ხასიათზე მოვიდა. მითხარი, შენ რა შვები? ხარ ამი დაგვიხატე? კი. რა, აბა? ბეტმენი დაგვიხატე. ვაჩვენე რა. აი, ათუკას ბეტმენი არის ეს. ათუკა. ეს გაცოცხლებული ბეტმენი ხო გვაქვს, ნახე ათუკა.
მაგრამ მე გითხრა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა ანასტასიამ ესეთი პატარა სიურპრიზი გამიკეთა და მეც დამხატა. მაკო რა სიტყვი მგავს მე ეს გოგო? ულამაზესი გოგო მე მგონი. ძალიან ლამაზი გოგო. გავს იერი. შენ და დედამისი ანასტასია მე და დედამისი მიგვამსგავსა? ხო. კი, მიგვამსგავსა ანასტასია, დაგხატა ორივე, ხო ანასტასია? კი. შენ რამდენი წელი დახატავ მითხარი ახლა ჩვენს მაყურებელს საინტერესებს? 2 წელი. ბევრი Angry Birds-ი და ღორი დავხატე. აი. დავხატე, ხო? Angry Birds-ი. შენ ხარ მაგარი ბიჭი ძალიან. სპეციალურად GDS-ისთვის მოგიმზადა დღეს ის სიურპრიზი, ხო? ყველაზე კარგი განწყობა მოაქვს. პატარებს მე მივხვდი დღეს კიდე ერთხელ. აი ამ ხელა ფანქრით როგორ ხატავ? ხო? არა. იცი როგორ უყარს ხატვა? უნდა გაჩვენოთ კიდე, ხო? ისეთი გადაცემის ხატავენ და ისე უყვართ რომ ანუ ხატრები უნდათ რომ გამოვიდნენ თუ უბრალოდ ჰობია ეხლა. იცი რა, აი ჩვენს მაკო გეკითხება და კახა აინტერესებს რომ ხატვარი ხარ გინდა რომ გამოხვიდე მომავალში. კი. შენ ისეთი მაგარი გოგო ხარ გამოვიდა. ლაშა შენ? რა? ხატვარი გინდა რომ გამოხვიდე? მიკროფონს როგორ ართმევ? რომ მატყუებ ეხლა შენ რომ მითხარი რომ არ მინდაო, ჩემი საქმე არ არის მხატვრობაო. მე ჩარკვებია. ნინო, ჩარკვებია მე მგონი ლაშას საქმე და უნდა რომ გადავიდე შენ ადგილ. მართალი ხარ და ათუკას ვკითხოთ, შენ რას ფიქრობ მომავალში? ვინ გინდა რომ გამოხვიდე მხატვარი? არა, პოლიციელი. პოლიციელი? უნდა დაიჭიროთ ცუდი ბიჭები? მხატვარი პოლიციელი რო იყო რა მოხდა? შენი იმედი გვაქვს ათუკა? ვარგა? მე ექიმი გამოვალ. ექიმი გამოხვალ? მოკლედ, კი, მაგარი მოკლედ. მე კიდე ბავშვების ექიმი. ბავშვების ექიმი და მხატვარი და ყოველს მხატვარი და ბავშვები. ნახე რა გოგო. ექიმი და დედა. კიდე მიდავაჩვენე. ლამაზი და კეთილი. ეს ნახეთ რა მაგარი სათამაშოებია და მე მინდა რომ ჩვენ დიზაინერებთან გადავიდე 1-2 შეკითხვით სანამ მე ისევ დაუბრუნდები ბავშვებს, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს საერთოდ დილა მშვიდობის მოგესალმებით. თქვენ როგორც ვიცი აკეთებთ ამ არაჩვეულებრივ სათამაშოებს და რამდენად რთული არის ამ ყველაფრის გაკეთება? რამდენად რთული არის? რთული ნაკლებად, საუფლო ახალისო, საინტერესო, სასიამოვნო. რა ვიცი. და არ გიჭირთ, ხო? თითქმის ყველა ნახატი, ანუ ბავშვი რასაც ხატავს, შეგიძლიათ ნებისმიერი ნახატი გაუცოს, ხო? ნუ ჯერჯერობით რაც იყო, ყველა შევძელით და გავაცოცხლეთ კი. და აი რამდენ ხანში ახერხებთ ამ ყველაფრის გაკეთებად, ხო? აი 1 დღე, 2 დღე თუ რამდენი? საშუალოდ ერთ სათამაშოს 1 დღე, შეიძლება 2-ც, გააჩნიეს სირთულეს და ბავშვის ფანტაზია. ბავშვის ფანტაზია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთ კარგ საქმეს აკეთებთ და ბავშვების გულს ახარებთ. მოკლედ, მე ისე დავბრუნდები ახლა ბავშვებთან. ბავშვებსაც მე რა მაინტერესებს, იცი? აი ბავშვები რო ხატავენ ამ ნახატებს და მე ეს ნახატები რო იქცევიან სათამაშოდ და თვითონ რო ხედავენ რომ სათამაშოდ გადაიქცა. ანუ ქონიათ ან ახტაცება, ან პირიქით, რომ აი წყენიათ, რომ ეს ისეთი არ არის როგორი დავხატე. მარიამს კითხავ ახლა. მარიამ, იცი ამენდებს, ახლა საინტერესოა ბავშვები რო ხატავენ ამ ნახატს და მე რო რა ჩქარა ლაპარაკობ შენი შრა მოწონა. არა, შენი შრა. ხო. მოკლედ, მაინტერესებს ბავშვები რო ხატავენ ნახატს და მე რო უცოცხლებთ ამ ნახატს, მათი ემოცია. აი ეს სულ ვამბობთ, რომ ეს ემოციები არის თავარი რისთვისაც მე მგონი საკომო რო არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ პირადად დამფუძნებლები აი ამ ემოციებზე ვართ ძალიან კონცენტრირებულები. თქვენც გიხარიათ რა თქმა უნდა. ჩვენ თუ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ჩვენ ფოტოაპარატებით და ვიდეო კამერებით შეიარაღებული დავესწროთ ხოლმე აი ამ გახსნის პროცესს, როგორ ნახულობენ. ეს არის ჩვენთვის ყველაზე დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ როგორც წესი არის შოკირებული სახეები. ელოდებიან, ხო? იცი, ბავშვებისთვის, რადგან ეს არის საერთოდ პირველი ფენომენი და ზოგადად ჩვენ ქვეყანაში არის პირველი ფენომენი და აქამდე არც არ გაუკეთებიათ, არ ელოდებიან, რომ შესაძლებელია მართლა ესეთი საოცრება მოხდეს, რომ მათი ნახატი გაცოცხლდეს. ხო და შესაბამისად, ის რომ თვითონ ეს ფაქტი ხდება ნახატის გაცოცხლება და მე ის რომ როგორია ხოლმე სათამაშო, ეს თავისთავად ძალიან როგორც მივხვდი, ნებისმიერ ნახატს. აი ეს კონკია, ამ კონკიას რამე დაარქვი? ეს არის კონკია პრინცთან შეხვედრამდე, ხო? და ხო, ეგრე არის და კონკია ფილში ამოვლებს. რამდენი ხანია რაც თქვენ ეს გახსენით პრინციპში და ბავშვებს ახარებთ რა? დაახლოებით 2 თვეა რაც ვარსებობთ. 2 თვე. კი და მიუხედავად ამისა, რომ ძალიან მცირე დროა გასული რაც გავხსენით ჩვენი სახელოსნო, საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავს უკვე და ძალიან ბევრი დაინტერესდა ამით და ძალიან გვიხარია. ბევრ ბავშვს ვაბედნიერებთ. და მეც მინდა მოუწოდო მშობლებს რომ მოიყვანით ბავშვები, რადგან მათ გულებს ძალიან გაახარებთ ამ ყველაფრით და ესე იგი, პატარა სიურპრიზი ჩვენ წამყვანებს მეც მოვუწადე. ესე იგი, მე და ანასტასიამ, ხო?
კურიერი არა, მეკითხრა. ანასტასია, მოკლედ, ერთი წუთით ბავშვებო, ეხლა რაღაც მაესტროა, ბავშვებს რემს აყურებინებენ. მოკლედ, ბავშვები ხუმრობენ. არა, აი ესეთია ქვეყანა, ბავშვები უყურებენ საინფორმაციოს და არა გასართობ გადაცემას. ძალიან კარგი ბავშვები არიან, ხუმრობენ გამამხიარულის დილიდან, ენერგიულად ასე და მინდა თქვენთვის დაგვაყენეთ. მე უფრო დამიჯერეთ, აქ უფრო კარგია. ესე იგი, მეც დავხატე. მართალია ხატო არ მეხერხება, მაგრამ მოგიბწარეთ ესეთი სიურპრიზი, დავხატე. მოდი ესე იგი. ეს არის რატო არ მოგ ესე იგი, ეს არის კახა. მოდი დამიჭირე შენ მიკროფონი. ეს და მომიშვირე მე. აი ესე დამიჭირე და მე ესე გეჭირე. გავს. ეს არის კახა. ხედავ? ეს არის ნუცა პატარა. ეს არის პატარა ნუცა. ეს არის მაკო. ეს იცოდი ყულულები რომ მეკნებოდ. არ ვიცი, მაგრამ ეს არის ლაშა და ფეხბურთის ბურთი რა. მოკლედ, როგორ შენი თავი წამოიღე ნინო, ეგ ჩარჩოში უნდა ჩავხატო. აი აქ. ერთი წუთი მე ვარ, აი ეს ანასტასიამ ჩამხატა აქ და ესენი მე დაგხატეთ. ნუცა პაკარა როგორც ყოველთვის. აი ის რა ქვია, არის თვეში და მოგწას ნუცა არის. ნუცა წამყვანია. ნუცას გაგას. შემით, მოდი ჩემთან შენ, მოდი. რატო დამიწუნე ხა ჩემი ნახატი. მართალია შენნაირად ვერ ვხატავ, მაგრამ რატო დამიწუნე? მეცდავდი ვარ აქ. აი მე წამართვა. არ დაგვიხიო. წამართვა ლაშამ. შეიძლება რაღაცა კორექტივები შეტანა უნდა. აი, ხო გითხარი. რაღაც ხო ის ლაშაშია ლამაზა მე მგონი რაღაც ლაშა აჩვენე და მე მგონი ულაშები მიახატა. ხო მართალი ხა. ეს არის ლაშა ჩვენი სპორტის წამყვანი. ისე გავს ამას. მოდი ჩემთან მოგიხდება ესე იგი, უნდა ცადო. მოკლედ მოგეწონათ ხო ლაშა ნუცა მაკო? კი, ძალიან მოგეწონა შენი შემოქმედება. მოკლედ წამოიღე. ხო, ეს მე გაგხატეთ და იქნებ თხოვ ჩვენ გოგოებს ნინოს და მარიამს რომ გავაცოცხლოთ ეს ნახატი. იქნებ ჩვენ მაგიხა ჯოხებს ვერ გაცოცხლებ. მოკლედ, ერთი სიტყვით მე ანასტასია, ათუკა, ლაშა, მარიამი, ნინო, უნდა დაგემშვიდობოთ ესეთი კარგი განწყობით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა თქვენ ბავშვებო, რა ვქნა, არც ჩვენ არ გვინდათ, იმიტომ რომ მათ მივდივარ. აი, მოეწონა. ისტავს რომ არ გვინდა. არ გინდა? აი, ხო გეუბნებოდი მოგეწონებათ თქო რო ჩაქრთავს, მაგრამ რატო არ გამოვიდა? ყველანი გამოვლენ ეხა ცოტა ხანში. ყველა რატო არ გამოვიდა? და მე რა, ისა, რა ქვია, ჩემს დავაჯოზეთ. ბრავო! არა, მაგას ნუიზა, მაგას მაქსიმუმ თუ დახატავ. არა, ათუკა! შენ ყოფილხარ მაწაკი. მე მინდა. ნინო, დრო რეკლამაზე გავიდა. გიჟდებოდი შენ ყოველთვის, მაგრამ დღეს შემდეგ. არა, ერთს გეტყვით რა, აქ თუ არის თავის მაძე გაბრაზებული, იმიტომ რომ დილიდან გააბრაზა და ეს იმიტომ თქვა, ხო ათუკა? ხო. არა, ათუკა. არა. ასაყვარელია როგორ იყურება. სულოდ გამოყანა. არა, მე ესეთი კარგი ჩართვა, აი, მარტო გეუბნები არ გქონია. წადიდი მადლობა. იან ჩემაია შეკერა. ძალიან დიდი მადლობა ესეთ განწყობაზე არ ვიცი. ნინო, ნატლიაზე ვიხარ.